ასეთი წამოწება საქართველოში ბევრჯერ ყოფილა, მაგრამ ისე ნაყოფიერად, როგორც ამას აპირებს ბაკურსულაკაური სამოცელობა, მე მგონი არც არავის არ მოუფიქრებია, იმიტომ რომ ერთ წელიწადში აპირებენ დადონ 100 ტონი. დააგროვე სოფლიო ლიტერატურის 100 ტონი, ეს ნიშნავს დააგროვო მრავალი, ასეული, ათასი იდეა და დააგროვო მომავალი ბედნიერების, ასე ვთქვათ, სრული საწინდარი. ჩემი აზრით, ბევრი ქართული ოჯახი უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ ეს 100 ტონი მასთან იდოს, მითუმეტეს, რომ გამოცემულობა იძლევა საშუალებას ეს ძალიან სწრაფად განვახორციელოთ. მე მახსოვს ასეთი იდეები საბჭოთა დროში მრავალი ათეული წლის განმავლობაში რო გრძელდებოდა და მაინც ცენზურა ისეთი იყო, რომ ბევრი შედევრი ვერ მოხვდა იქ. აქ გარანტირებული არის მაღალი დონე თვითონ შედევრებისა, ძალიან მაღალი დონე თანამედროვე ან ძველი თარგმანებისა, ბრწყინვალე რედაქტორების მთელი არმია იქნება შესეული და გარანტია ხარისხისა ჩვენს წინაშე იქნება. ამიტომ ჩემი მოწოდება მარტივი, დააგროვე სოფლიო შედევრების 100 ტონი. იკითხეთ ციგნები იმისთვის, რომ ცოცხალი იყოთ, იმისთვის, რომ არ გალოდეთ, არ მოგინდეთ, ასე ვთქვათ, ძალადობა, არ დაუშვათ უსამართლობა და სხვა, და რაც თავია, იყოთ ბედნიერი იმით, რომ სახში გაქვთ ის, რაც სხვებს შესაძლო არ არის. სხვები შეიძლება მანქანებს აგროვებენ, ცვირიანი ამბავია, თქვენც ვერ დაგიშლით, მაგრამ თქვენ აიღეთ და ციგნები დააგროვეთ. იაფიანი, სარფიანი და მოგებიანი საქმეა, იმიტომ რომ სულიერებაზე უფრო დიდ სიმდიდრეს ადამიანი სახში ვერ შეიტანს და ადგილი, სადაც სულიერება არის დავანებული, სხვა გარდა ციგნისა მე არც ვიცი. ამიტომ ეს 100 ციგნი იქნება 100 ნაბიჯი ბედნიერებისა, კეთილდღეობისა და სიხარულისაკენ. მე მგონი ძალიან მოკლე, მაგრამ არაჩვეულებრივ გზას შემოგთავაზა ბაკურსულაკაურის გამომცემლობ, რომ გავხდეთ მოაზროვნეები. ეს არის მინიმალური პირობა, ალბათ ბუნებრივია ეს არ არის საკმარისი, მაგრამ ერთი დიდი ნაბიჯი იმისათვის, რომ გავხდეთ მოაზროვნეები და იმისათვის, რომ ცხოვრება იყოს საინტერესო, იმიტომ რომ არაფერი არ შეცვლის იმ სიამონებას, რაც კითხოს ელის აი ამ წიგნების გამო. თან პოლიგრაფიულად არის არაჩვეულებრივი ხარისხის თარგმანი, ეს არ არის როგორც ადრე ხდებოდა ხოლმე რუსულის გავლით და ეგრეთ წოდებული მეორადი second hand, როგორც ხშირად ვიყენებთ ხოლმე ამ ტერმინს. ეს არის პირდაპირ თარგმანები იმ ორიგინალური ტექსტებიდან, რომელსაც კაცობრიობა სწავლობდა, რომელსაც კაცობრიობა იკვლევდა, კითხულობდა, სიამონებას იღებდა და რომელსაც იდგა, ალბათ, ყველა ეს მთავარი ფასეულობა, ის ღირებულება, რომელიც სხვადასხვა ცივილიზაციამ შექმნა. მაგრამ ამ გამოცემის, ამ 100 ტომის, ამ 100 წიგნის უპირატესობა ის არის, რომ მოიცავს მთელ სამყაროს, არა რომელიმე კონკრეტული ცივილიზაციის, ხალხის და ენის საგანძურს, ლიტერატურულ საგანძურს, არამედ მოიცავს მთელ სამყაროს. ასე რომ 100 წიგნის საშუალებით ადამიანებს ქართულ კითხვებს თავის მშობლიურ ენაზე ექნება საშუალება, რომ გახდეს ნაწილი ამ სამყაროსი, რომელსაც ზუსტად ესმის, რომ ამ წიგნების გარეშე, აი ამ 100 წიგნის გარეშე შეუძლებელია, რომ იყო სრულფასოვანი ადამიანი. ასე რომ ყველას მინდა მიულოცო ეს ძალიან დიდი წამოწყება. ყველას მადლობა უთხრა, ვინც არის იდეის ავტორი, ორგანიზატორი და შემსრულებელი, და რაც თავარია, მიულოცო ჩვენს კითხვას, რომელსაც გარდა სიამოვნებისა ელის ძალიან მნიშვნელოვანი შენაძენი, ძალიან მნიშვნელოვანი გამართლება საერთოდ ცხოვრების და არსებობის. ამ წიგნებზე დგას კაცობრიობა ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე და ეს ციგნები გვეხმარებიან, რომ ჩვენ გავხდეთ ადამიანები. ანუ პროცესი იმისა, თვითონ საკაცობრიო ისტორია, ეს არის ადამიანად გახდომის ისტორია, ხომ? ძალიან ცნობილი ფილოსოფიური აზრის, ასე ვთქვათ, კონსტატირება რომ მოვახდინო. ადამიანის რაობა განისაზღვრება იმით, თუ როგორ უნდა გახდეს, როგორ უნდა გაიაროს მან ეს პროცესი, რომ მიქცეს გარკვეული თვალსაზრისით სრულყოფილ ადამიანად, და იმ სრულყოფაში, ადამიანის სრულყოფაში
დიდ პროცესს იღებს სწორედ აი ეს ლიტერატურა, იმიტომ რომ ეს ისტორია არის ადამიანის ევოლუციის ისტორია. აი ამ წიგნების მიხედვით, აი ამ ტექსტების გამჭოლ, ჩვენ შეგვიძლია ამობიკითხოთ თუ როგორ ვითარდებოდა და რა არის ეს იდეალი, რომლისკენაც მიდის ადამიანი. ეს არის ისეთი ტიპის ლიტერატურა, და ისეთი ტიპის წიგნები, რომლის სახლში შემოტანითაც ჩვენ შემოგვაქვს არამხოლოდ სასიამოვნო საკითხავი ტექსტები, არამხოლოდ ცნობილი ავტორები, არამხოლოდ კარგად გამოცემული წიგნები, რომელიც დაამშვენებს ჩვენს წიგნების თაროს და საერთოდ დიზაინს მოუხდება, არამედ ჩვენ სახლში შემოყვავს ისტორია, საუკეთესო ვერსია ჩვენი ადამიანების ყოფისა და არსებობის. ასე რომ აი ეს სახლში შეგვიძლია დავატიოთ მთელი საკაცობრიო განვითარება. თუ როგორი იყო ადამიანი, როგორი არის და როგორი უნდა იყოს. მე მგონი ეს ძალიან დიდი საჩუქარი არის ყველა ჩვენგანისთვის და მე ახლოს რო გაქვს წიგნი და რო ერთ ბაშად შემოდის ამდენი კარგი ლიტერატურა, უფრო მობილიზებული ხარ შენც რომ წაიკითხო და გადახედო, ჩახედო, მიუბრუნდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი განძი და დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი ადამიანი დაინტერესდება ამ ლიტერატურით. ეს კონკრეტული სერია იძლევა ძალიან ნათელ მაგალითს იმისას, რომ ჩვენი მთარგმნელობითი სკოლა და ერთი მხრივ უნებრივია, ვთქვათ, მთელი ეს პერიოდი, რომელიც ეს სკოლა არსებობდა, გარკვეულწილად არის გამართლებული და ამ მხრივაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი მგონია. ანუ მე გულისხმობ ერის კულტურული თვისების წარმოჩენის კუთხით. რაც შეეხება შეგროვებას და ამ წიგნების საკუთარ თაროზე თქვათ მოთავსებას, მე ალბათ ვიქნები პირველი, მიუხედავად იმისა, რომ ამ წუთას ვარ იმ დაწესებულების დირექტორი, რომელსაც ყველაზე მეტი წიგნი აქვს, რომელიც ამ საქმეს შეუდგება საკუთარი ბიბლიოთეკისთვის. მით უფრო რომ გამომცემლობა ასე თქვათ მზამზარეულს გვთავაზობს იმ მოცემულობას, რასაც მსოფლიო ლიტერატურის საგანძური ქვია, თან ამორჩეულს, და ვიქნები ასევე პირველი, რომელიც მოუწოდებს საკუთარ სტუდენტებს, რომ ხელი მიიღონ ამ საქმეს, არა იმიტომ, რომ რომელიღაც კონკრეტული გამომცემლობის, თქვათ, საქმეა, რომელთანაც მე შეიძლება თქვათ კარგი ან თბილი ურთიერთობები მაკავშირებით, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ზოგადად მნიშვნელოვანი საქმე ყველა სხვა დანარჩენი გამომცემლობისთვისაც, რომელთვისაც შეიძლება ეს ერთგვარად გამოწვევადაც კი იქცეს, რომ შექმნას საკუთარი თქვათ ბიბლიოთეკები, რომელიც დროს გაუძლებს სხვადასხვა ადამიანის სახლში. ძალზე დიდი და მნიშვნელოვანი საქმე კეთდება გამომცემლობას მიერ, რომელიც ქართულ ენაზე განახორციელებს 300 ტომად მსოფლიოს საუკეთესო ნაწარმოებების გამოცემას. პირველ ეტაპზე გამოვა 100 ტომი და მე ძალიან მიხარია, რომ ამ 100 ტომში ღირსეული ადგილი უჭირავს ანტიკურ ლიტერატურას 30 ტომს. ეს ძალზე მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ დღეს, როდესაც ადამიანი გადაწყვეტს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი იქონიოს სახლში, პირველ რიგში ალბათ უნდა იფიქროს, რომ აი ეს 100 ტომი ჯერ და შემდეგ ალბათ ავას 300-ზე მას აუცილებლად კონდეს, რადგან ეს არ არის მხოლოდ მისი ესთეტიკური სიამოვნებისათვის, ეს არის მისთვის, მისი შთამომავლობისათვის, რადგან ეს არის განძი, სამარადჟამო, რომელზეც დგას კაცობრიობის ცივილიზაცია. მე უდიდესი კმაყოფილებით მინდა ვთქვა, რომ ასეთი სერია გამოდის საქართველოში და მინდა იმედი ვიქონიო, რომ ეს სერია დააბრუნებს მკითხველს დიდი ლიტერატურისკენ. რატომ ვამბობ ამას? იმიტომ, რომ ერთი 30-40 წლის წინ ასეთი სერია რო გამოსულიყო, ალბათ ერთ კვირაში იგი გაქრებოდა მაღაზიების თაროებიდან, გაქრებოდა მაღაზიებიდან, რადგან ინტერესი იყო ძალიან დიდი და მე მინდა, რომ აი ეს ინტერესი ჩვენს ეპოქაში კ
კომპიუტერების ეპოქაში, ინტერნეტის ეპოქაში დაბრუნდეს საქართველოში, რადგან ამის გარეშე ჩვენი კულტურული განვითარება წარმოუდგენელია, სრულიად წარმოუდგენელია, თუ კი ჩვენ ახალგაზრდებს არ მივცემთ შესაძლებლობას ეზიარონ იმას, რაც კაცობრიობას შეუქმნია და რაც არის საუკეთესო მის მხატვრულ შემოქმედებაში.